Put it out the coop in the lot. Told him fuck 12, fuck SWAT. Buzzing all the tails out the box. I just hit a lick with the box. Had to put the stick in the box. ამოვედი მოკლედ თამთასველოდები. როგორც იცით, რატის ბარში მიდივარ დღეს, ანუ ნამდვილ ბარში, რატის ბარის ბარში. ერთი სული მაქვს ნახო როგორია რეალური ბარი. რავი, ჯერ მაგდრო და 1-2 საათი მაინც ვიქნებით და რაღაცებს გადავიღებ. 4 სუთებია სადღაც. What's up? What's up? Ау, რა წამოკაც თამთასველოდები. დამაყენეს აქ ოპერატორად, ბრატ. ეს ვაყიდინე მე. Wow, let's go. Let's go. Let's go. Let's go. შენ არ გელოდებოდი, სანდრო? მე, როცა ყოველს ნაკლებად მელია, ზუსტად. აჰა. გოგო, სად ყავი და მეძინა. რაღაცა მინდა დაყვა, ვიდეოს მიიღებს თან და უფრო სპაისი. კურდული ზედა ენა. ვაუ, მე მაგას. უკრავ შემდეგ ის თქვა რა იქნება და იქნება და. აი, იმას ჯვარი დინამიკარი. ეგ უკვე ძნელია. არა, არა, ხაი. დარარა, დარარა, დარარა. აა, ვიცი, რასაც არ. პირველი რო ერიცხება მე. პირველი რო ერიცხება მე, არა, მარტო მეორე და მეოთხე და. და შეგიძლიათ სცენაზე ახტეთ და თქვენი ახალი Underground-დან ერთი ტრეკი პირდაპირ თქვენ. ახალი ტრეკი ეს ფოტოშორის ჩვენი მისაც არ მოგისმენთ. იაუ, იაუ. ჩვენი ახალი ტრეკი დაიდო, თითქმის ერთი კვირა და ვისაც არ გინახავთ უეჭველი ნახეთ. თვალის გუგა თოფს ლულა. პირის პირ. мама was a kebazrema tbilisi. პირვერკი როგორც 4 ივლისი. დაბადების დღე მაგოგო ივლისისე. პოდიუმზე. ჩემი ტვინი გაჩერდება გაჩერილო პიუმზე აბლად მეკადორი. შეფიცხე ნახერა მზეა. ლეხანოვი ხაზეა. როცა თბილისელი ბაზროს ბაზო ჩუმათი ყავი, ჩემი თვალი ეგრევე აწყობს თუ სიფათი ყალბია, ჩემი სიმართლე დავდივარ და უდევარ და დაუწეველი. და მრავალ წერტილი ბოლოს, აი ბოლოს, აი ყოსა და აი ბოლოს გაიგონოს. Can you feel it? ვაი მე მოიწყდება. Heartbeat mark with cage what and zalas. Heartbeat strappy rage that and damak farmala sul chamwar mikzaze midgas qualmas. Konebat qweobashi chemi tavi tsikhe. Me viqavi ikme look. შემომხედე ვიცი შეიგრძენი სიცხე შენი ტყუიები არ მხდება ვიცვლის ამოსისეო ისე ვისე ისე ვიცვლი ისე ვისმე ნაისი სიცხლის ახეზე მაგ სიცხეს ვალი ფლოკი ნაისი ბარანცო ვიხოცე ვიფიქრეჩი სმივწერ ერთ საათში მელხოდე ვერსები ცეცხლი ბიცე რა და გავიჩნდები მე და მერე მეორე ვერსია უკმა გავაკეთე და პირიქით გავაკეთე ცოტ დიდ პონჩ და ვერ წავჭამე ყველა ბარმა მოყავ ჩემი თავით ხახნავ და რატიას ლუკი დღევანდელი ლუკი როგორც აი ლაიკ ჩემი დამსახურებაც არის მინდა ნამდვილად ოფის დემნა გვასალია მე ერთროულად ორივეს გელოდებოდი მე საათი ამერია სუეჩი საათი ამერია ამერიკაციე 2 საათი თადრე 9 საათი ფულს ვარწევდი ხოლმე ჩემებს რო ისო ჩემებს ყველა მასე ვაკეთებდი ყველა ბავშვი ვაფშე რა ყველა ბავშვი პარავდი შენ გოგო რამე აა არა გოგო არა მეთქი ანუ რაღაც სამართალს ვიცი არა მე როგორ გავიგეცი დედას რო ვარწევდი ფულს და ისო დედას რო ყიდულობდი რაღაცას გოგო ძალიან საყვარლობა იყო რაცი ამ წერს რომ ფასოკიშკა არა უფასოკიშკა გაიჩით მე უფასოს ასმინე შენ სასმელზე იკერმე ეს კიკი ანუ ვარი ნომი სოასვიჩ პას ნოუ რანინ აუტ ოფ ფიშ ოფ ფაკა პის სტოპ აი ბიმ ბონინ სინს ა იუნგ ენ სო აი ტეი შოტს ში ჯუს ვან ოფ ფორ მი ბიკოზ ში ნოუ აი გეი კვაკ აი ჰედ ა ჯეკ პოტ იუ ა მასკოტ აი ვან ბიგ როკს ონ მაი რის ვაჩ ანუ ვარი ნომი სოასვიჩ პას ნოუ რანინ აუტ ოფ ფიშ ოფ ფაკა პის სტოპ I had to get the bag Ice on my wrist Diamonds move a lag Never switch in position That's where money be in my bag Gotta thank God for all the shit that I got I never had Now that I'm in it I got a ball Roll with a wrist Diamonds are froze She wanna fuck, dominoes Taking it down, dominoes Then kick it out, adios Stacking the bread, lock the door Hold the wrist up Then the weather switched up Got my bands up Think I need a branch, yo, we keep it lit I can't let these niggas miss us Talking crazy, then you might get stitched up I know why they ain't know me, so I switched spots Now we're running out of fuel, so fuck a pit stop I've been ballin' since a youngin', so I take shots Give
Yeah. Sometimes we laugh, sometimes we cry, but I guess you know now. Baby, I took a half and she took the whole thing. Slow down. Baby, we took a trip, now we on your block and it's like a ghost town. Baby, where did these niggas be at when they said they going all this and all that? Tired of beefing you bones, you can't even pay me enough to react. Been waking up in the crib and sometimes I don't even know where I'm at. Please don't pay that nigga songs in this party, I can't even listen to that. Anytime that I run into somebody, it must be a victory lap, hey. Shawty come sit on my lap, hey. They saying Drizzy just snap. This in between us is not like a store, this isn't a closable gap, hey. I see some niggas attack, and don't end up making it back. I know that they at the crib, going crazy, down bad. What they had didn't last, damn, babe. Yeah. Where did these niggas be at when they said they doing all this and all that? ხალხო 4 წუთებია სადღაც მე ზოგადად
კლუბები ეგეთ რაღაცები არ მიყვარს, მაგრამ რატის ბარში სულ სხვა თემა იყო, ოღონ მართლა გულწრფელად ვამბობ, ჯერ ძალიან ბევრი ნაცნობი ადამიანი, ყველა ძალიან პოზიტიური, კარგი მუსიკა, ასე თუ ისე, მე დიდად არ უსმენ კლუბებს და რაღაცებს, მაგრამ ბოლოს ლაივი ქონდა მე და ჯიუნოს, კრისიც გამოვიდა და кайხანია, ლაივი არ მქონია და ძალიან გამისწორდა და რაღაც кай ენერგიით ავისა და ძალიან მაგარი იყო საბოლოო ჯამში, ძალიან ბევრი აუ, кай, აღარ ვიტყვი ამას საერთოდ. ან ჩალი ვარ და ცანცარებ, ეხა ბოდიში, ბოდიში. ხო და ხმა აღარ მაქვს მოკლედ. ძალიან ანუ ეს არის რა, ეს არის ჩვენი კომენტარი, ხდები თქო. ჰიპ-ჰოპის ელემენტებიც რომ გავრიეთ, ძალიან გამისწორა ყველაფერთან ერთად და რავი, მაგარი დღე იყო, ძალიან ვისიამოვნე. კარგად გამოთვერით ცოტა. არ გეტყობა. აი ხანია ხო, არ დამილევია და ამ დღეს სპეციალურად ნათიამ ძალიან თხოვა ნაპარნიკობა დღეوندელ დღეზე და ესე საქმე დავყარე და წამოვედი. მის პიპი ბათლი 2020. ვაიმე, ის ხო ძალიან რომ მიყვარს. აი დაიმიყვარდა. მაცილებს სახლში. რაღაც ნათია იყო დღეს თელი დღე ჩემი სეკურიტი ხალხო. რა სიძახით, თანთასთან ვინმე რომ მივიდეს, გავიგდე. მე ვარ მისი ძალიან. ესეთი ძლიერი ქალია, დიახ. სულიერად. ეხლა მე ცოტა რა გამოიწერთ არხი და ეგ გავთიში. მოკლედ, თუ მოგეწონთ ის ვიდეო, სამწუხაროდ ვერ გადავიღე ხმა, რა ხმა ვერ გადავიღე. მე ნაგულობები ვარ და ხმა წამერჩა. არა, არა. სამწუხაროდ ხმა. სამწუ სამწუხაროდ ხმა ვერ ჩავწერე წესრიგად, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ რაც მოვედი, სულ მუსიკა იყო არ გაჩერებულა და შესაბამისად სუბტიტრებით მოგიწევთ საკითხო, მაგრამ შენი რა საკეთებ? წაშა. თუ მოგეწონათ ეს ვიდეო, გამოიწერეთ ჩემი არხი, დალაიქეთ ვიდეო და კომენტარით და რა საკეთ? მე? ჩემთვის გამომსახ. გამომყვა ვაიბი. ანუ ესე ვარ ხოლმე. ტიპმა წინა ვიდეო არ დამადებინა, სადაც ესე ბაუნსობდა და ეხლა რაღაცა ვესოი. რაღაც გენგსტა. უფრო დასტაინეთ, მაშინ რევს ვაკეთებდი. აუტრო ვერ ჩავწერე, ვერ დაგემშვიდობ. Finally, დალაიქეთ ეს ვიდეო, გამოიწერეთ არხი და დაბრუნდები ძალიან მალე.